იმისათვის რომ ზამთარში ზაფხულის საბურავებით შევძლოთ მოცურების გარეშე მანქანის მართვა, აუცილებელია გქონდეს მარილი. 500 შეკვრა. ამის შემდეგ უნდა დავამზადოთ მანქანაზე მისამაგრებელი მარილის დანადგარი, მანქანაზე მისამაგრებელი მარილის დანადგარი 2018. თუმცა ჯერ მოცემული დანადგარის ასაწყობად დავგუგლოთ, როგორ დავამზადოთ მანქანაზე მისამაგრებელი მარილის დანადგარი 2018. შემდეგ დანადგარი კომფორტულად და მოხერხებულად დავამონტაჟოთ მანქანაზე. გაითვალისწინეთ მოძრაობისას მარილი ზუსტად საბურავების წინ უნდა იყრებოდეს. მგზავრობისას გამუდმებით უნდა ვზომოთ ტემპერატურა და იქ აღმოჩენილი გრადუსების მიხედვით ცვალოთ მარილის ჩამოყრის რეჟიმები. ან უბრალოდ თეგეტაში შევცვალოთ ზაფხულის საბურავები ზამთრის საბურავებით.